ჩვენ ისეთ საუკუნეში ვცხოვრობთ, რომ აუცილებელია რაღაც ახალი შეიტანო, თუნდაც იმ შემოქმედებაში, რომელიც გარკვეულწილად აკადემიურად ითვლება. როდესაც ციგზია საუბარი, რა თქმა უნდა, ლექსი აუცილებლად ციგში უნდა წაიკითხო, მაგრამ როდესაც ამას ახდენს პოეტი ამის მიტანას მკითხველამდე, შესაძლებელია, რომ აი აქ ცოტა რაღაც იხულიგნო, ვიხმარ ამ ტერმინს და რაღაც ახალი შესთავაზო, სიახლით მიიტანო ის შენი ნათქვამი მკითხველამდე. შესაბამისად, ამიტომ გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა ჩემს ლექსებზე ფილმი, რომლის პრეზენტაციაც მოხდებოდა. შემდეგ უკვე, როდესაც ჩვენ მუშაობდით ფილმზე, დაიბადა იდეა, რომ გაგვეკეთებინა არამარტო ფილმი, არამედ ფოტოსესიაც, რომელიც პერფორმანსულად იქნებოდა წარმოდგენილი. ახქმას შენ თვითონვე რაღაც მიმართულებას აძლევ, რომ შენ აი ეს ლექსი მე რო ესე დავწერე, შენ აი ესე უნდა აღიქვა, როგორსაც ეხა მე მიყურებთ, როგორსაც ეხა მე ვიქნები მაგალითად ფოტოზე. შესაბამისად, მომეწონა იდეა, რომ აი ეს მიმართულება მიმეცა მკითხველის ახქმისთვის და მარტო მკითხველის ფანტაზიაზე არ ყოფილიყო ჩემი ლექსის გაგება დამოკიდებული. ჯერ დავწერე ლექსების აგიჟეთზე და შემდეგ უკვე აი ამ ყველაფრის უფრო მეტად რეალიზაცია მომინდა და აი ესე შევძელი გამომეტანა ჩემი საკუთარი საგიჟეთი რეალურ საგიჟეთში, რომელიც ჩვენს გარშემოა. ჩემი ლექსები არის ერთგვარი პროტესტი, ნებისმიერი მომდევნო ლექსი არის გაქცევა იმ რეალობიდან, რომელშიც მე მიწევს ყოფნა. ძალიან ძნელია, როდესაც გამოდიხარ ქუჩაში და აი არაფრის თქმელი სახეები გხვდება, როდესაც მოძრაობ ქუჩაში და ხალხი სანამ აი აქ არ მოვლენ, მანამდე ვერ შეგამჩნევე, რომ თურმე შენც მიდიხარ და შენი გზა გაქვს და იმათ თავისი. შესაბამისად, ყველაფერზე მაქვს პროტესტი. სადღაც ჩემს მიღმა იკვეთება ფერები ბაცი, ზიანის ხარისხს გაუტოლდა სივრცე შენამდე და სიახლოვეს უმიზნობით გაუწყდა ქანცი დაღლილი მზერით, რომ მიყურებს ტვინის სხვენიდან, სადღაც გულისპირს შერჩენილი იყო სათავე, რომელიც შენს გზას გაუთვლელი წერტილით ასწდა და ყველა გრძნობით შენამდე რომ ქონდა ნათქვამი, სადღაც ჩემს შიგნით ჩამოლეწა გრიგალმა კვანცა.